Khalvachavris municipality's Gamgeoba Merti Arteuli Jeepis markis avtomobilis garetsxvis tenderi gamoatsxada. Satenderu dokumentatsiis mikhedvit 1 tsilis ganmalobashi uqtqeba 564 tsaltalonshi 4512 lars gadaixtis. Dokumentatsiis pirobebis tanakhmat avtomobilebis samretsxao obyekti Gamgeobis shenobidan 5 kilometris radiusshi unda mdebareobdes. Sakitxze Gamgeblis muadgilis Anzor Pertselidze atxadebs rom tenderi 6 arteuli avtomobilis retsxvis momsakhurebaze gamoatsxada da satenderu dokumentatsiashi თავის დროზე შეცდომა იქნა დაშვებული. Როგორ გაკონტროლდება ავტომობილების რეცხვის ინტენსივობა და რაოდენობა საკითხზე გამგებლის მოადგილე ამბობს, რომ ეს საჯარო მოხელეების კეთილსინდისიერებაზეა დამოკიდებული. Როგორ ცირკოვა ერთი წლის განმავლობაში აღნიშნული მომსახურებით საკრებულოს თავმჯდომარე, გამგებელი და მისი მოადგილეები ისარგებლებენ. Უფრო ვრცლად თემის შესახებ მომდევნო გამოშვებაში ვისაუბრებთ. Tenderi გამოცხადებული 6 ავტომანქანაზე არსებობს ავტომანქანა ჭირდება გარეცხვა და მომსახურება, ხო? ლოგიკურად ესეა, მე ასე მიმაჩნია. შეზღუდვების სამსახურის უფროს დაველაპარაკებ და გავარკვევ, ალბათ რაღაც ხარვეზეა გაპარული. Არის 6 ავტომანქანაზე საუბარი. Მე ვფიქრობ ყველა ორგანიზაციაში ის ხდება და არა მარტო ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში.